ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ბუეთში მეწყრული პროცესი განვითარდა, სადაც ბზარები სახნავ-სათეს მიწებზე საცხოვრებელ სახლებსა და გზაზე გაჩნდა. მეწყრულმა პროცესმა ხუთი ოჯახი დააზარალა, მათ სახლები დატოვეს და საცხოვრებლად ნათესავებთან გადავიდნენ. ადგილობრივების თქმით, მეწყრული პროცესი პირველად დაახლოებით 2 თვის წინ შენიშნეს. ბოლო დღეებში მოსულმა უხმა ნალექმა კი ბზარები გაზარდა, რის გამოც სახლების დაცლის გადაწყვეტილება მიიღეს. ჩვენთან ინტერვიუში ადგილობრივები ყვებიან, რომ ადგილზე იმყოფებოდნენ გეოლოგები და სწორედ მათ ურჩიეს მოსახლეობას დაეტოვებინათ ავარიული სახლები. ჩვენ დავუკავშირდით ტყიბულის მუნიციპალიტეტის მერიას, თუმცა ადგილობრივმა ხელისუფლებამ განაცხადა, რომ მედიასთან კომენტარს გეოლოგების დასკვნის შემდეგ გააკეთებს. მიწაზე იყო თავიდან ბზარები, აი იქ უკანა ეზოში, აი ეს ბზარები და შემდეგ დაიწყო სახლსაც. სახლზეც დაიწყო ბზარების გაჩენა, პატარა ბზარები იყო თავიდან და ეხა ამ ბოლო პერიოდში, აი კურსების ამბის მერე უკვე როგორც კი გაწვიმდება მაგალითად ცოტა ამინდი როგორც კი შეიცვლება, ყოველ დღე ემატება და ემატება ეს ბზარები. გეოლოგები რო იყვნენ მოსულები, როგორც ჩემებს, ასევე სხვებსაც ურჩიეს, რომ ამ სახლში გაჩერება არ შეიძლება და შეიძლება ნებისმიერ დროს, რა ვიცი, რამე საშინელება მოხდეს.